მოგესალმებით შემოერთგული მაყურებლებო, დღეს მე წარმოგვიდგენ CS:GO-ს ბიჭებთან ერთად. Hello. წავედით, მაო, დავიმალეთ. წამოდი, ჩელო. დავიმაროთ, მაო. ხარ გამოდიან ესენ შემთხვევით. ე, მოცა აკრემა. რაღაც რამ. ასასვლელი სპონჩი არის. ირა მაგარი ადგილი გავაძრე. შევედი, ბიჭო. მაღლა ვარ. ჩადო. ო. მე მაგარად. მაგრამ აკეთე როგორ გამოვიდე. ვი მაგარად ესეო. ჩახო. ო ლალა. ამი ჩახართ. მამიტა. მე მგონი აწითლებს აქ რო იცოდე. მე მგონი კი არა და აწითლებს ირაკი შეხედე მას. არ გამოვიდნენ? ბიჭებო. ნახე ტუალეტში არის. ტუალეტში არის ჩაკეტილები ბიჭო. აუ რა ჭრიჭინით იღება ეგ არაები ჩელო. ჩელო კი არა ჰულ. გამოვიდნენ, ნე, გამოვიდნენ. ნახე, ნახე ის გაიჭედა, გაიჭედა იმას ხური. კაი ადგილს ხარ იო. განაგამო. ჩლის გამოეტივნენ ჩემი. სადარია, ნე? აკარია და. მოჭოდი მანდარიან ჰო. მოდავიდნენ? ჩვენ. ჩაისროლა უკვე. ოლალა! ირა кай ადგილზე ხარ შენ? კი. სადარია? თან ძალიან მაგარი რო იცოდე რა, იმენა ეპიკ. ჩელო შენ შესათხარე. და ეს აკაი. ნახე ბიჭო ის დაბლა უყურე. ხედავ? აჰა. ხუდიტო. მომეთ. ამეთე აუ ჩელო ნახე როგორი დარვის ჩემ საღოლ კი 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 მოუტყდი იმე ჩემ ნახე ყვას ფიჩი გიდია ბიჭო ამე დაწკმუტაო ხა შენ ჰულ მინდა ვაღიარო ნახე როგორი დარვის შეთარმოდი ჩელო ერთი შემოვიდა ეგ შემოვიდა პროსტა მეწავედი მე მოდი ვარ შეთან, გავგნებული ვარ. მამაი თან ტელეფონზე გავაკეთე, ჰულ რო იწოდე. ჩვენში დაჩის. ირაკლი რა მაგარ ადგილზე გავიჩითე. პროსტა აზიარ ხა. ვაიმე. როგორი დარვის ამასო ვორე. ტელეფორტია და გადმოდი ჩელო აქ. იმენა ვერ გადმოვლენ. ირაკლი. ისეთი მაგარი ადგილი გავიჩითე, როგორ მოუტყდი. აფშე სხვაგან ვარ იმენა ჯიჯი. მანდიდან არის ხო იცმე ტელეპორტი? მაშა. აბა. სერიოზულად? მოიცავო ბიჭო. ნახე თავი ამოყვა მან აქ ბიჭო აიმე ჩემი რა. ეს აქვე აფშე ვერ მოვა. საიტან გადავიდნენ ტელეპორტი თუ. მამეთ მაგრა ტროლავ ახლა მე ხურს აქ. მამეთ მეც მაგრა დავტროლე ახლა ეგენი. ჯერ იქ ვიყავი, მე იქ აღარ ვიყავ. ხო, ლამოდი კერჩაზე გეხვეწები რა. დაგინახო. ისე ვიყავით ე მანქანებთან. ორივე ხო. ბიზი გარაში, ბიზი გარაში, ხო, და იქავართ. ცადი? გარაშოს. ჰო. ბომბატატე, ჩელო. მოიცავენ თავს. და. და ზევსებით არიან, ბიჭო, იღადავე. ახე, აუსი ჩახტა მასტი შეხედე, დასცხდა ბანაობს იმენა. სადარია, მაგლა არის. შეხედავ ირა ვაქე მაგას. კი. ორივე შეხედავ გარეთ არიან უყურე. მეც მინდა მაგმოს. მე კერშაზე ვარ იმენა, ზევ დიდ корпуსის კერშაზე. ნახე ისე დავიდა ბიჭო. არ ჩამოგლიჯო რაშვრები ჩემი. თავს იკლავს ბი. ტელეპორტი გააკეთა ბიჭო. და ურატო ნახე რა. ტელეპორტი გააკეთა ჰულვა საიდანაც ბიჭო. ნახე. ჰოლედა. ამენ მაგრა ხტუნაო ახლა შენ და ნერვის მიშლი აქ. ნახე. ეს არ გააღო, არ გააღო, გეღვაწები, არ გააღო რა. ჰოლედა. ნახე ისად არის ბიჭო. ხოლე და რაღაც ძალიან ჩაფიქრდი შენ. ცხოვრებაზე ხო არ ფიქრობ, ა? ხოლე და ხო. ხოლე და მე ცხოვრებაზე ფიქრობ მეგონი. სად არის ე? აი კარი უყურე. ჰელო. ირა, მე დამინახე ბიჭო რომ გამოვედიე. კი. ახე გადახტა ბიჭო ეს ვაი ბიჭო. ამოდი ჩადის. არა მე მაგრად მოუტყდი იმენა. კრიშაზე
კი, კი, ზვა, აი მან თხარგიო. მანდარი, მან. ბაგრუშიკიდა, ბაგრუშიკიდა, ნე. კი. ოჰო. აი მანდან აბავიდა ცოტა თული რა, და მაგრამ აქ ვერ შემოვიდა. ცოტა მაგრამ არ გაზდო ოღონდ. მიდი, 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 მიდი. სო, სო, გაჩერ, გაჩერ. აი ეგ არის, ბიჭო. დამაკლო, ბიჭო, ზევსით. შეხედე. დამაკლო, ბიჭო, 50 დაუყურე, ბიჭო. 20 დამიტოვა, ბიჭო. ჰული და. ვაი, ბიჭო. 20 დამიტოვა. Tararara Tararara Amova, Amova, akamova, ekhla ure. Vai be sagol. Sagol chelo. Ai ai, tsi sheda tskmtaoba. Georgi, moti chemdan Georgi. Mamet movige da arvichnev ra. Kemperobda. ახი აი ქერ შემოვიდნენ ჩელო აი ქერ შემოვიდნენ ბიჭო ერთი გავალდა დაუტრავლა თქო აი აქ ქერ შემოვიდნენ ლოლ ახლა ნახე როგორად გზენ დავიმალო წავიდე კაი რა თქვენ ვაფშე ვერც უნდა მიპოვოთ რა აი მე ვერ უნდა მიპოვოთ მე ვიცი მაგარი ადგილი მაგრამ აბა შენ არ მოდიხ მე ვერ უნდა მიპოვოთ ეს თო პლანი კეთკი არ აფრია დავედი რამე რა ჩემ ადგილზე შენ დაიმალე ხარ? ნო, ლესენი ნახე. გიო. ხო. ლამპიონ და ჩასლა ხო იცი? უეჭველი იცი. ჩასვლა რა ის კი არაა. ბიჭო, პოსტარებს ვაძრო მიაქ. არც მე არ ვიცი. მე გაუცებული ვარ, გაოგნებული ვარ. მე რა გადახება? მამეთ იცი ახლა მან, ჩელო. სად იცის? მე სადაც ვარ? კი. უეჭველი იცი, ირაკლი. დაი, გავიდე, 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 გავიდე. ლოლ. მომი დაქ ვერ ნახავთ ხოლმე. განათე, აგი განათა. განათე, განათე. რალაბიო თაჰო. ზიარა. ან, ან, ან. მოჭენი. აკ მოდი. აკეთ როგორ? 9 საათი იღება. აკეთ როგორ უნდა? გამოვიდნა ნირა. ვეღარ მოდივარ ბიჭო. გააწითლა უკვე. გადი, ჰა. გააწითლა. ეგერ გვერდს. აგი გააწითლა. ირა გაგაციტლეს ირა. უეჭველი გამაციტლეს. მამა თუ ქმოთავა სადღაც. აი მოთახში აი. სა? ხოლე და. აი ქმოთავა ახლა უკვე შენ. და ვერ მომაგნებ. გადათ ჩელუ ახლა, ჰა? ნახე კოი ბაგებთ ახლა უყურე. ეს რა ხდება ახლა? სად არის ამ ბიჭო? ისე რა დოიწევა? ვაი მე, არ მოხვიდა და აკეიწოდე, აქ შეაკედა. ჩელო, გადადი ჩელო. ნახე რა ჩუმად არის რა ამ კაროჩი. სათენა. უზა გადავები ბიჭო. ვაი მე, აქ არის, აქ სათ ჩევთან არის ბიჭო სათ. აუ ხული მე რა დავტროლე. ბიჭო, ვერ ხარ მოვიდივარ აქეთა, ხوار გადაობ. არ და ფულს კარებს უღებ და ვერ შემოდის. მომეთ მაგარ ადგილზე ვარ, მაგრამ ვეღარ მოდივარ მაღლა. ორი სად გაიქცა? გიორგი მომეთ შენთან მოვიდა. მოეჭველი გიორგისთან მივედი. გიორგი. ნაი ნაჰოლეტო. ბიჭო, ქსასრ. ვაი მე, გიორგი. სადღა ჩავედი ბიჭო? უყურესად ვარ ჩელო. მამა ჩემ მაგრამ იმალები ჩელო არა? მოეჭველი ვიმალები შენს უკან. უყურესად ვარე. აკეთებ. აუ, მათ როგორ ჩახვედი? ვაი მე სადღა. ეხლა ნახე. აქ არიან. ჩეთანა ერთი. ნახე. ბიჭო. არ გამომიყვანო ახლა ეცოდე. ახლა მოძებნოთ. იერაკლე. რა შეიძლება პავლის იმენა შანსი არა ხცე ხან ბიჭო ფული და გიორგის უკან მიუ ჩეთან არა ყოფილაო არა და უკან მე თეკი სადარი ერთი არის ჩემთან ერთი არის აი ვერაფერს ვერ ხედავ თორე ბაზარი არ არის ო ბიჭო ეგ ძალიან ძვირია მაკედა ვერ ახვალ ხო იცი რა ქალ ჰა ეგ მეც ვიპოვე ვერ ახვალ მაკედა რო გინდოდეს ხო ვეღარავდი ვარ ხო არ და მაგარი ადგილია არა თუ მოვიდნენ ტრუპი ვარ ეგრე არა არცა ციფლებს ბიჭო
არა არა იყავი მან დირაკ მან დარიახლოს აქ აო აქ აქ არის აქ სადღაც არის ნახე ბიჭო ნახე ცქმუტავს უყურე უყურე ჩემ ბიჭო თავზე მადგას ბიჭო ხო ხო შენ თავზე არის ბიჭო სატან ნახე ნახე ხო არ ხატავ თავზე მადგა აჰა წერა შენ თავზე იყო მომენტან რა გავშთა აზი არ არიან ამით ხულიტო ვაიმე ვაიმე ბიჭო პა ვერ გიპოვა ბიჭო ნახე ხატა გადატელეპორტ ბიჭო გადატელეპორტ ბი ვაიმე თავზე მეტკა ლულ თავზე მეტკა ბიჭო დაგაზეუსი დაგაზეუსი და ვერ მოკლა თავიდან სათხარე წამდი ხულიტო მოდი ჩემთან მოდი ჩემთან კონი კაი ტელეპორტი გავა ჯაკ როგორ? ნუ რე ამას. არა, ტელეპორტები თუ რა არის. ლულ. სად? მოდი ჩემთან. აი, ვაიმე, ვაიმე, ხო ის დამელო, დამელო. მოდი. დამელო. კაჩ კაჩ. ვაი, სად წახვედი? ამოდი. ოპს. ჩამოდი. ეგარი, ეგარი ძმაო, ეგარი. ეგარი, ეხლა გვიპოვნთ მაგრები არიან. მომენტ აქ გავიბაგებთ ეხლა ჩვენ. მოკი. აქ რომ გავაკეთეთ? ტელეპორტიო. დაბლა. ეხლა შენ გონი რომ ასე მაგრები მალებია? ბიჭო. დაბლა ჩავედი ბიჭო. ეს რა? აქ რა წავწითებით ირაკო. აა, აქეთ არის ტელეპორტი, ე, ანუ გადასასვლელი. იცი რაღაც ძალიან სერიოზული ადგილი. ადი მაღლა ჩელო. კაი, ჯე. ო. დიქოიდა. მაგარი სერიოზული ადგილიც. აი, არა. მომისმენ, ეხლა ვიარო სტრატეგიულად, რა? სტრატეგიულად ვიარო, თო ბიჭო. კაი, ჯე. სტრატეგიულად ვიარო. აქამდე არა სტრატეგიულად. ესენ ისე დაუცდნენ, მე მგონი ვიცი რა თქვა. კაი, ჯე, ხულ. ირაკლი დაგვერხა. ის. ხულ. არ გადახვიდე, ტელეპორტი არ გადახვიდე. რა, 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 ყარიში. ძაღა გავიჩიტე მე მადგილას. უეჭველი გაიჩიტე, გიო. და ტელეპორტს აკეთებს ის გარეთ, კაი, ჯე. აი თქვა ყველაფერი. მოდი. ახე, ის მაგ ანძაზე ავიდა უყურე ბიჭო. ხო, ხო, დაბლა ჩამოდი, ჩა დაბლა ჩამოდი. აი, ექსტრაც აგეს და თან. მაღლა, გრუაზე ავიდა. აკეთებს ტელეფონს, გაიგე? ხო. რა მინიშნება მისცა ის? მინიშნება ხუთიან. ისე ძაან პირდაპირი ხარ და ცოტა მო. ხული და გარდა ისაუბრი. არე თავა. კათი ჩელო. არა ხვიდე ახლა. დაინახავენ მერე მაგაზა შემოვლე. ოლა ლა რა ახარზა მოკლა ალა მოკლა დიდი კაიციე ალა მე ხატავე ბიბიჭო მე ძიჭი როგორ მოკლა ბიჭო არ ვიცი ატარებს ალბათ მე დავაი პრავია და ნახი ატარებს ბიჭო ატარებს ბიჭო ხوار ღადაობ შეხედე მოკლავს ეხა ირაკო. ეგრე არაო, ჩამოდი ძმაო, თუ შეგიძლიათ რა, მოდით. ნახე, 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 დღეშია, ნახე, ნახე. ირაკლის აიციოს, ანუ აიცი კონჩი რო წავიდეს, ხო იცი ეგრე უნდა მოტყდე. ხო. ხო, გარდა გარდა ხო. ჩვენ ნავალი ვერო, კაროჩი რა. ხო, ხო, ეგრა უცბად ვერ. დადე. ჯო. ხულ გარდა გარდა ხო. ხარე, თავი დაკლეტკილებს. ხარე, ხარე. დიდი, დიდი, მალე, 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 მალე. ხილათი ყავი მანდ. არა, აი, აი, წავა. არა უშვებ, არა უშვებ. აიბადო. არა უშვებ. ხურ, მოდი დაადი შუ. აი, ჩი. მოდი ძმა. ხურ, გადა. წავა, დაუშვა. აა, მაგარი პრიკოლია. მომკლეს ბიჭო. საკო. ნახე რა. შეხედე რა ბიჭო რა. აი ვიცი. იღება ჩელო ეხლა უკვე კარები და მოემზადე. პროსტა ამათი ნუბური ადგილების დამალოები ნახე ხა ე. იღადავე პროსტა. ირა ჰა ზოუსტა გიგდებ თუ აიღე. მოდი ბაგად მოგდე. ვა არ ვარდება. ტუალეტში შეაგდე და ანუ აქეთი გამოვა. აა. არის? სადი კიდე. გამოვი, გამოდი, გამოდი მე.
როგორ გახვედი რა, მე ვერ გავედი ასე. აა ფორმაზე იღება კარები. რა არის, შანკიანია. ხო. ფორმაზე იღება. აქ გვიპოვია ხულ. ამ კონი გვიპოვია ხულ, ვაიმე. გამომდინე, გაიქეცი ხულ. ბიჭო. აუ იქ ბიჭო რა, ვეფშე ვერ ჩამოვიდოდენ, შენ ძმოვას ვიცავა რო იცოდე რა ამამე. ამაკიდა, მე ვერ გამოდიო რატოში. Так что кокинда, ба. Так, я оптимизеусები ხრი, ა ბიჭო. Сен яхта რაღაც არია, ბიჭო. Давай თქვენ ადგილას რაღაცას ვიზადე. Мартан, ეს ნახე, ბიჭო. Амет ვიცი, ეგ საიდანაც მოხდა მანდ, ეხლა უყურებს. Ау, იცის, ბიჭო. Амет ვიცი. აა, ეგედან მოხდა ეგ. მე დორ დავინახე. Ару, ბიჭო, აი მიგინა გადავარდი. ოი, ჩა ბიჭო, თავზე დამახტა. გავიკეთ. ამეთ მოდი ვარ მე. სად არია ნე? ე, ჰოლი. ამეთ ელექტროშოკს გავუკეთებდი ახლა მე მაგათ. ამეთ. ვერ თიამა. ე, ჰოლი. ამინდომა ვიჭა. იდნის მიზი ბიზი. ამეთ აქ არავინ არ არის. გიორგი, ვინა ტრეილერი გატარებინო, მოდია. მოდი. ტრეილერს გატარებინე. გიორგი სათხარ გამოშდი გირჩევნია. გიორგი გამოშდი გირჩევნია. მე წყალს მოვსო. გიორგი თუ გინდა გამოჩდი და ზეუსით მოგი. გიორგი გამოჩდი გირჩევნია. ჩავგბარდი გიორგი. გამოჩდი. ხო, რა თუ ჩავგბარდები ჩავგბარდი რა. სად? სად არის? ვერ მიპოვით რა აზრი არა აქ რა. ა მე და რატომ ბურადგზე იმალება? ოიცოდე. ნახე, ნახე, რა დღესები ჩალეწებს ტელეფანზე, შეხედე რა. სად არის, ბიჭო? აწითლებ შენთან? ეფშე, ბიჭო. ხო, მაგრამ ზანებელი ვარ, მე მეშუშეს მეძახი. ო. აქ არ არის. საერთოდ მე მეორეზე არი და? ია, ეხა იქნება მიხდება საფრთხეში. მამე დაბლა არიან ეგ სადღაც. არიან და არც აქ არ არია. არიან რა, ეხლა გიორგი ამარდა დარჩენილი. არიან, ახლა ცოტა მკაცრინა თქვა მე. გიორგი, ხო არ გიპოვე? აი და აზნობურინა თქვა მე იყო ეხლა ეგ. აი მე მიპოვა ღმერთაჩი. ა დაო მიპოვა. გიორგი. აუ, თოლში გადავიდე ჯობია რა. აი, აი, აი. ე, ის კაცათი ჩელო მიდი შენ. სად? ის ბევრი ხეები რო არის, და ლამპიონი და რაღაცები. ე, მან ვიღავი ამ წამს უბრალოდ. მე ვიფიქრე მეც ეგ მეკნად იქნება. არა, ბიჭო, ძალიან უბრალოდ იქნება. მამეთ მაგარი შოსახარ თქვენ ჩემიდან. ე, ე. ა შენ იუნები არიან. ე, რა ვახარ ბიჭები? მამეთ უფრო ახლოს ხوار ვარ გიორგი მე. მომეც როდე ჩამიარე გვარდი და ვერ გამიდი. გე. ეხა ჩაგილო გიორგი საბოლოოდ უყურე. მოგიპარო. მე გასაფხულები თქო, გიპარე. არა ბიჭო, სად არის? ამას ზედა სართულიცა. ამ შენობას. დარწმუნებული ხარ? ბა, მეტრო ვიცოდეთ. კი, აგე კიბე, აგე. იარგე. მოდი, თორემ დაგე კარგი. ეს შენ ფოსართულზე როგორ უნდა აუგდეთ ბიჭო? კი ბიჭი, რაკლი, როგორ უნდა ახვიდე ზედა სართულს? ვერ გიპოვეს გიორგი. რა? ადარჯი ჩამიარე გვერდი ნახე? გვერდი? გვერდი ჩამიარესო, რო იცოდე ჩელო. აქედან სასვლელი არის, რო იცოდე. შენთან გაწითლდება. ე! აი, ჩაკ როგორ უნდა ავიდე ბიჭო? აი, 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 აი. აი. ოი, შედე ვერ ავედი მომენტ ახლა მიახ. შედე შენთან გაწითლდები და იმენა არ გიპატ. შენად ხილის მოდა სერვისამდე გიორგი. მომი დამოვედი აქ. აი, ეგ რა გითხრა? მომე და ქვეყარადის ახალგილას მაგას არ ვიზარდია გიორგი დაუჭერ. გიორგი. შემთხვევითობის მსხვერპლი ყოფილხარ ოდეს? სად არის ბიჭო? აბა ე კიბეზე ვინავდა. ე კიბეზე. აა კიბეზე ვინავდა, აქ არის ესე იგი. სად აქ არის? ჩემთანელია. ჩემთან არის ესე იგი ბიჭო, კიბეზე ვინავდა. იასნია მეავედი. Hey baby, hello. Oh, რა გასწია, უკვე კიარი გונה, მოჩი. ლოლ, მოკლა. საღურ. ზევსი სად არის? დამიგდე ზევსი რა. მოიცი კიდებ ხო? აგე. აი, რა ვარდება შენსკენ. რანელა იღება კარები, ბიჭო? აგე. აი, ხავი, ღე. აუ, ხატა. ლახა პროფესიონალ. იმენა რა, იმენა. აი, საიდა საალ პროსტა. აუ, რანელა იღება ეს კარები მეგობრებს მიშლის რა. მიაწიქი ჩელო. აა ვაწვევი და არა არ შობაჭი. სა კრიშაზე ხო რა არა. შავი რაღაც დავინახეთ, იქ კრიშაზეა თქო. კრიშაზე ისია ასე. აუ გაიღე ჩე. მე ვერ გამოვდივარ. წავედი მე ჩელო.
აი საირა. ჰა? კრიშეს ესლეცი? ვარ ვიცრავ. კი, მე ვიცი. მე ვიცი. მოდი, მოდი, მოდი. ვაპირებდი ასულას და კრიშაზე იქნება ნახე. აქ არ არის. გიორგი, ჩელო. ფული სათხარტ ვიდეო. აა, იანი. შეგავიბადები. კათა მიწოდი ტელეპორტს როაკეთებდა. ო, გავიბადები. აა, ახ შეძაც არიან. გავიბადები თუ. სათარიან ბიჭო ხორღადა. და ჩვენ რო ვღადაობდით და დანიშნეს წერა ჩვენ. ხო, ესენ ჩუმათარია ბიჭო. აგეც მოძიუსვის. აბა მე გაისროლე. გაისროლე აბა. ერთი. აღარ. ერთი ერთი და ვსიო. არ გვესმის და. აჰა, მეტი რაღა გამისროლე. მოიცადე? არის როდი გიორგი. უჭველი ამისროლე. აჰა, აბა გაისროლე. აკსატღაც არის ბიჭო. აა, მეტი რა უნდა გავისროლოთ? მეორე სათურზე არის მე მგონი. ე, არა, ერთი სახთან არის და მეორე არა, მეორის ხმა არის. მაგრამ გარეთ რა დაწასალოს რა გაზია. ეს მეორე სახლში არის. ანჯი. ის ნახე და თან ჩუმად დადის. მამინდა გინახე ზურ ჩუმად დავდივართ. ეს მეორე ხი ყუთებთან მივიდა. ხში ვიდა საბა. რომაკარი ადგი ბიჭო. გიდა გითხაცა და ვარ? ბიჭო, აი ეგ არის ერთი, აი. გამოვიდა ისე. ხელა ხელა ჭო აი ქარი ეხავა. ახი ის ბუჩქებზე და სათხარ ხო? არა. მე ვარ მასკვიჩთან. რა ციფლებს ბიჭო? მასკვიჩთან ვარ მე. მასკვიჩთან არა იქ იმერსები. პრობლემა მასკვიჩთან ვარ. ეს ლახი ისო გარეთ ხალშიდან. გაისროლე ძმაო, მინიშნება მოგვეცით. მითხარი მასკვიჩთან ვარ, მაგაზე დიდი მინიშნება რა გაგიდა ძმაო. აბა გაისროლე ხულ? აი ეს სათხარა გიორგი. აი ეს სათღაცა არის ბიჭო. მასკვიჩთან შევიდა. აი, ეს სათღაცა არის ბიჭო, ჩემთან. ჩემთან არის ბიჭო, ჩემთან არის. სათღაცა არის ბიჭო, ერთი. ნახე? არა ბიჭო, გაიქცა სათღაც. სათღაც გაიქცა ბიჭო. ნო. ტელეპორტი გააკეთე. სათღაც დამემალა ბიჭო. ნა. ირა, ირა. ჰა. მე მხედავ მაპზე, გონი იქეთ წავიდა სადღაც. მაპზე აქ სადღაცა არის. ერთი. ოი, ჩველი გამიხცე, მათ ხوار ვიდექი. და ხმას არ ვიღე. ბიჭო, აქ სადღაცა მყავს ერთი ცალი. ე, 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 შენთან მოვა. ჩვენ რა შევთან. მოკალი. მოკალი. ოი, გიო, გიო. აბა გაისროლე ხულ. და გვერდზე ვედექი. გაისროლე ხულ. არ გაისროლე ხულ, გატოს. აქ არის ბიჭო, სადღაც ამ კონტეინერში თუ რაღაც. არა და არა და უთხარ სადაც ვიყავიე. მის ბასფისთან ავარი მეთქი. თითი მას აა ეხლა მოვიდა. სადახარ ხულ. გაისროლე. ინიშნება მოგვეცი. მოგეთქვი, ბარ მე გიხობე ხო გითხარ სადაც ვიყავ, თამანაც გაისროლე. არა არის. ცოტა შეწუხდი და მოძებნეთ. ვაო. სახლის შეიძლება სკელი. ინიშნება. ამ ტექსტზე ყველია. შენთან არის ხო? არა ბიჭო, არ ციკლი. ხო, გიპოვიან ახლა, ხო? არა ბიჭო, არ გადო. ეს ჩემი გასულები ახლა. ბიჭო, ირაკლი თეთრ კონტეინერში აი აქ. აგე ბიჭო, რაღაც გაიღო. მე გავაღე ბიჭო. თეთრ კონტეინერში აი რა აი აქ ბიჭო. ხო, ფანჯზე გადადი, ხო? ალო, რები ახლა. გადადი ფანჯზე. აგარავი, გამდი, აგარ შიტ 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 შიტ. გამდი, გამდი ერთი კარტი თან, კარტი. შე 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 შიტ. აი ეს ფანჯერაში. აა, გამდი. ია, გივითამ ხედა. შედი. ავიდა კიბეზე ახლა. აუ, სად არის ბიჭო? ნაცი კრანზე ავიდა. ეი, ჰელო. ის ახერა კარტი. ვაფშე ვარ იმენა. ლოლ. მოკლედ მეგობრებო, დღეს მე თვითონ აგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში, შევმეგობრებო. ახვანდი. აბა თქვენიცით. ჩაო, ჩაო.
საულს მაგრამ